ბელარუსი აზარალებს ყველა სექტორს. მასშტაბები და მიზეზები შესაძლოა განსხვავებული იყოს. ზოგ შემთხვევაში პირდაპირი კავშირი ადვილად ამოიკითხება, ზოგ შემთხვევაში ასესრულად ცხადად არ ჩანს ის ჯაჭვური რეაქცია, რაც ეკონომიკის ერთიანობიდან გამომდინარე გავლენება დაისახება. მთავრობა გეგმაზე და გამოსავალზე მუშაობს, ფინანსთა მინისტრმა ბიუჯეტის დაკორექტირება და ხარჯვითი ნაწილის ზრდა მიმდინარე წლის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში გუშინ ფაქტობრივად ცალსახა დაადასტურა, თუმცა ერთიანი გეგმა, რომელიც პრემიერის დავალებით ეკონომიკურმა გუნდმა უნდა წარადგინოს, ჯერ საჯაროდ არ არის წარმოდგენილი, ვიდრე ეს გეგმა გვეცოდინება COVID-19-ის გავლენებზე ეკონომიკაში. TBC აქვეყნებს ახლებს მუდმივად ინფორმაციებს, რომელსაც საქმიანი დილის ფორმატში განვიხილავთ, ვიდრე ოფიციალურად იქნება ის ვებგვერდზე შემოთავაზებული. ოთარ ნადარაია TBC-ის მთავარი ეკონომისტი და მერე ჩაჩენიძე TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი შემოგვერთნა საქმიანი დილის სტუდიაში. დილამშვიდობისა. მადლობა მოგზაურობისთვის. პირველ რიგში არა იმიტომ, არაზოს არ მოვისაკლისებთ, თქვენგან ყოველთვის ოპერატიულად გვიბრუნდება და ანალიტიკას ვეცნობთ. მადლობა მოგზაურობისთვის, იმიტომ რომ ძალიან ცვალებადია სიტუაცია და წინასწარი პროგნოზები მაინც საჭირო ჩავთვალეთ, რომ TBC კაპიტალისგან გასულიყო დღეს და ვიცი ეს რთულია თქვენ სიტუაციაში, აი ამ ცვალებადი და რთულად განჭვრეტადი ვითარების გამო, არავინ არ იცის როდის ჩაცხრება პანიკა, არავინ არ იცის რეალურად პანდემიის დასრულება როდის გამოცხადდება ამ ყველაფრის ფონზე, მაგრამ არსებობს თუ არა სცენარები, მე თქვენგან დავიწყებ და რა სცენარებზე მუშაობს TBC კაპიტალი და შემდგომ უკვე ოთართან ერთად და თქვენთან ერთად გადავალ უკვე იმ შესაძლო პროგნოზებზე, რისი გაკეთებია ძალგვიც აი ამ სიტუაციისთვის. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. დილამშვიდობის გიორგი, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მაგრამ როგორც აღნიშნე, ძალიან რთულია რაიმე ისეთი პროგნოზი გავაკეთოთ და მხოლოდ სცენარებით შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. დღესდღეობით და სანამ მოვიდოდით მანამდეც, ანუ ყოველ საათში ხდება ინფორმაციის განახლება და მოლოდინების და სცენარების ცვლილება. დღესდღეობით რასაც ჩვენ უყურებთ, ალბათ ყველაზე სწორი იქნება სცენარებით ვისაუბროთ, თუ რომელი სცენარში რა მოლოდინები გვაქვს. ალბათ ყველაზე ოპტიმიストური სცენარი, რომელსაც იმედი უნდა ვიქონიოთ, არის რომ რაც მოახერხა ჩინეთმა, რომ თვენახევრის განმავლობაში შეძლო პანდემიის გავრცელების შედარებით შეჩერება და დღესდღეობით დღევანდელი რეპორტებს თუ შევხედავთ, იქ წარმოების 80% რომელიც შეჩერებული იყო აღდგენილია. იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ევროპა და დანარჩენი მსოფლიოც ანალოგიურ პერიოდში შეძლებს ამ პანდემიის შეჩერებას და შესაბამისად კორონავირუსის გავლენა ეკონომიკაზე იქნება შემდეგი 3 თვის განმავლობაში და ზაფხულის მეორე ნახევრიდან დავინახავთ, რომ სიტუაციის ნორმალიზება დაიწყება და ის შოკური ეფექტები, რომელიც ეკონომიკის სხვადასხვა ინდუსტრიებს აქვთ, შევძლებთ, რომ შეძლებენ რომ ნახონ და უკვე დადებითი ტენდენცია. ეს არის საბაზისო სცენარი, რომელსაც ვუყურებთ, ანუ ზაფხულამდე არ ველოდებით, რომ რაიმე პოზიტიური ცვლილებები იქნება. შეგვიძლია თუ არა საქართველოს მაგალითზე მე ცოტა აქეთ შემოგიყვანოთ, ეხლა ამ გლობალური სიტუაციიდან გამომდინარე გამოვყოთ ყველაზე მოწყვლადი ინდუსტრიები და ჯგუფები, რომელიც ამ სცენარში თქვენთვის გამოირჩევიან ყველაზე მაღალი. თქვენ არ იცით ჩვენ რა დღეში ვართ, ისე გვიწევს თითეული ტერმინის და თემის გაფილტრა, რაც არაზუსტ არ გავუკეთებია შედარებით ადრე. არსებობს თუ არა ისეთი მოწყვლადი შედარებით პრობლემური ინდუსტრიები, რომელიც შეგვილია ვთქვათ, რომ უფრო მაღალ რისკ ზონებში არიან და ან ნაკლებად დაზარალდებიან, აი ესეთ ეს გამოიკვეთა თუ არა წინასწარ, ასე ვთქვათ, შეხედულება. რა თქმა უნდა, ანუ ერთადერთი პროგნოზი ალბათ და ჩვენი მხრიდან რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენი მკითხველისთვის და ჩვენი პარტნიორებისთვის არის ზუსტად ეს მოწყვლადობის ზომა განსაზღვროთ და ეს ინფორმაცია მივაწოდოთ სხვადასხვა სექტორების წარმომადგენელს. რა თქმა უნდა, ყველაზე მოწყვლადი სექტორი არის ტურიზმი და ტურიზმი დასვენება და ავიაციასთან დაკავშირებული სექტორები. როგორც ვთქვით, TBC კაპიტალს არაერთხელ გაუკეთებია კვლევა და განახლება ამაზე მიმართულებით და საქართველოს ეს სექტორი საკმაოდ მნიშვნელოვანია. ტურიზმის შემოდინებები საქართველოს ეკონომიკის დაახლოებით 20% იყო. დღეს საუბრობთ იმაზე, რომ შემდეგი 3 თვის განმავლობაში ველოდებით დაახლოებით 75%-იან შემცირებას. თუმცა იმ საბაზისო სცენარის მიხედვით, რომელზეც ვისაუბრე, ველოდებით, რომ ივნისიდან
ნელ-ნელა ნორმალიზებას და აღდგენას დაიწყებს და საბოლოო ჯამში მეოთხე კვარტალში გამოცოცხლდება. თუმცა წლიურ ჭრილში თუ შევხედავთ, ტურიზმის სექტორზე მოლოდინი გვაქვს, რომ შემცირება იქნება დაახლოებით 20%-ის ფარგლებში, რაც რა თქმა უნდა არამარტო ტურიზმზე, არამედ თანმდებ და დაკავშირებულ სექტორებზე ძალიან ნეგატიური ეფექტი ექნება. ტურიზმის გვარდა ასევე მაღალი მოწყვლადობას ველოდებით ალკოჰოლის სექტორზე, იმიტომ რომ ყველანი ხედავთ რა ხდება ნავთობის ფასზე და მათი დამოკიდებულება ჩვენი სავაჭრო პარტნიორების მიერ. ამიტომ ალკოჰოლი და ტურიზმი, ალკოჰოლი და ღვინის სექტორი ტურიზმის შემდეგ კატეგორიზირებული გვაქვს როგორც შემდგომ ყველაზე ასე ვთქვათ რისკ ჯგუფი. ასევე ველოდებით ცვლილებებს და ნეგატიურ ზეგავლენას უძრავ ქონებაზე, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში თუ ქვეყანაში ვერ მოხდება ლარის კურსის შენარჩუნება და ლარის გაუფასურების შემთხვევაში დიდი ნეგატიური ეფექტის მოლოდინი გვაქვს უძრავ ქონებაზე და ასევე კომერციულ უძრავ ქონებაზე. ენერგეტიკაზე ვფიქრობთ, რომ ნეგატიური ეფექტი ექნება ასევე, თუმცა ეს საქართველოსთვის უფრო გამოიხატება იმპორტის შემცირებაში. და თუ ვისაუბრებთ ასევე ინფრასტრუქტურის სექტორებზე, ასევე მოლოდინი გვაქვს, რომ თავრობის მხრიდან რაღაც სტიმულის თვალსაზრისით გააქტიურებული იქნება ხარჯვა, თუმცა აქაც უნდა აღვნიშნოთ, რომ რისკებია უშუალოდ ახსრულებაზე. ანუ ერთია სურვილი იმის, რომ ეს თანხები დაიხარჯოს, მაგრამ მეორეა კონტრაქტორების მხრიდან რამდენად შესაძლებელი იქნება, რომ ახსრულება მოხდეს. ეს არის ესე ვთქვათ მოკლე შეჯამება. მე მინდა გავიხსენო ჩემი და უთარის წარსულიდან, სხვა შორის TBC Capital-ს ეხება ეს ამბავი. წარსული რა უახლოესი თემა იყო ესა, ავია ემბარგოს თემა, გულისხმობ შარშანდელი ვითარება, რომელიც შეიქმნა ივნისის მოვლენებიდან გამომდინარე, როცა TBC Capital-ი ფაქტიურად ინფორმაციის მიწოდების თვისებრივად განახლებულ რეჟიმში იყო გადასული საზოგადოებისთვის. წელს ხო არ გეგმავთ არსებული ვითარებიდან გამომდინარე ანალოგიურ რეჟიმს როთარ დაუბრუნდეთ, რომ მაკროეკონომიკურ ვითარებასთან ერთად ის, რაზეც მე ვისაუბრობდა, მუდმივად მივაწოდოთ ბაზარს განახლებული ინფორმაციები. დიახ, აუცილებლად დღეს ახლა ესეთი რეალობა არის, რომ აუცილებლად საჭიროა განახლებული ინფორმაცია. და დღეს რაზეც ვისაუბრებთ მე და თქვენ, შეიძლება ხვალ და ან ეთერის დასრულებისთვის უცხო ვითარება იყოს. დიახ, აუცილებელია განახლებული ინფორმაცია, რომ ბიზნესებმა მიიღონ რაც სტანდარტიზებელია სწორი გადაწყვეტილებები და როგორც აღნიშნეთ თქვენ, როგორც იყო რუსეთის ემბარგოს დროს, დღესაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ პერიოდულად გამოცეთ გარკვეული განახლებები იმ გაგებით, რომ კონდეს განახლებული ინფორმაციებია. საბაზო სცენარიდან თუ სხვა სცენარებიდან გამომდინარე, რა შეგიძლიათ მაკროეკონომიკურ პროგნოზირებიდან გამომდინარე, მე აღნიშნ რაღაც დაახლოებით მიმართება გაგვიკეთა ვადებში, მაგრამ თქვენ რა უფრო? დიახ, ну, რა თქმა უნდა, მეორე კვარტალი ყველაზე რთული იქნება. გასაგებია, ამასთან არ უნდა ჩავთვალოთ ჩემი აზრითაც, რომ დანარჩენი წელი და 2021 22 პროცენტად იქნება ისეთი რთული როგორც მეორე კვარტალი, იმიტომ რომ როგორც მე მაღლიშნა საბაზო სცენარში ფიქრობთ, რომ გაუმჯობესება იქნება. მთელი წელი რთულია პროგნოზის გაკეთება, მაგრამ მთელი წელი ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 2%-ის და არის ის მაჩვენებელი ეკონომიკის და რაც დღევანდელი გადმოსახედიდან ჩანს, თუმცა წლის ბოლოს, აი მეოთხე კვარტალში ფიქრობთ, რომ და უკვე გაცილებით მაღალი იქნება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ დაბალი საბაზო ეფექტის შემდეგ, იგივე 2021-ში ფიქრობთ, რომ დაახლოებით 6.5%-ის კი შეიძლება იყოს და რა თქმა უნდა იმ სცენარით, რომ უკვე სიტუაცია იქნება ბოლომდე ნორმალიზებული. რა ძირითადი მიახლოებული პარამეტრების თქმა შეგვიძლიათ არ დღეს იმ კლებიდან გამომდინარე, რომელსაც ყველაველით არსებული რეალობიდან გამომდინარე და რა შეიძლება გააკეთოს მთავრობამ იმ მასტიმულირებულ გეგმებს შორის? ანუ თქვენთან მაინტერესებს კითხვა, როგორც პროფესიონალ ეკონომისტთან, არსებობს თუ არა რესურსი დარჩენილი, მაგალითად ფულად საკრედიტო მიმართულებით, თუ აქ ამოწურული გვაქვს მეტნაკლებად სრულად და მხოლოდ ფისკალური ზომები არის როგორც მასტიმულირებლად, ვთქვათ, გარანტირებულად მისახედი.
კი ბატონო, დაახლოებით ასე ვთქვათ, თანხობრივად რო ვთქვათ, დაახლოებით როგორც დავითვალეთ, ანუ წმინდა ეფექტი შეიძლება იყოს დაახლოებით 450 მილიონი დოლარის ფარგლებში, ანუ შარშადეთთან შედარებით. აქ შედის ნეგატიური ეფექტი ასევე ნავთობის ფასებიდან, თორ ნავთობის ფასების უარდნა ჩვენ გვაწყობდა მანამ სანამ იმ ბუფერებს ჩამოსდებოდა, რომელიც მაგალითად იგივე რუსეთის ბიუჯეტში იყო, რა თქმა უნდა გათვალისწინებულია იმპორტის შემცირება ნაკლები ტურიზმის გამო, ასევე ჩვენი მოქალაქეების ვიზიტების შემცირება საზღვარგარეთ და ასე შემდეგ. რაც შეეხება რესურსს, როგორც მოგეხსენებათ, საერთაშორისო დონეზე გამოყოფილია თანხები განსაკუთრებით იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც უფრო მოწყვლადი არიან ტურიზმის მიმართ. ამიტომ ფიქრობთ, რომ საგარეო დაფინანსებით, რადგანაც არის უკვე საუბარი, ანუ ფიქრობთ, რომ ფისკალური დეფიციტი რაციონალურია, რომ უფრო მაღალი იყოს და ეს დაეხმარება თავისთავად შოკის შერბილებას. მონეტარული მიმართულებით, ახლო მომავალში საპროცენტო განაკვეთების შემცირებას, რა თქმა უნდა, გამოურიცხავთ ჩვენი შეფასებით. გაიზრდება თუ არა განაკვეთები, მე ვფიქრობ, რომ ეს კურსი არის დამოკიდებული რეალურად, ნუ დაახლოებით სადაც არის დღეს კურსი სხვა ქვეყნების, ჩვენი სავაჭრო პარტნიორ ქვეყნების ვალუტების გათვალისწინებით, ანუ ამ ფარგლებში შეიძლება არც იყოს გამკაცრება. თუმცა თუ გვექნა ჩვენ მნიშვნელოვანი მერყეობა და ასე ვთქვათ, კურსი კიდევ გაუფასურდა, ამ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ რეაგირება იქნება, ანუ გამკაცრება იქნება, რაც, იმიტომ რომ დღევანდელი დონიდან თქვათ კიდე მნიშვნელოვანი გაუფასურება, უკვე ვფიქრობთ, რომ დაკავშირებული არის ინფლაციის რისკებთან. ნუ წლისში და ასე ვთქვათ, ციკლი დაახლოებით იგივეა, შეიძლება ითქვას ყველა სექტორისთვის. აი რაც აღინიშნა, რომ ამ მეორე კვარტალში დაახლოებით მინუს 70-იც შეიძლება ქონდეს, ანუ ძალიან დიდი უარდა და ნელ-ნელა უკვე ეს სტაბილურდება. შეიძლება ითქვას, რომ ეს დაახლოებით ერთნაირი იქნება ყველა სექტორისთვის, ასევე მაკროეკონომიკური მაჩვენებლებისთვის. იგივე მაგალითად საპროცენტო განაკვეთი თუ მოხდა აწევა, ჩვენ მაინც ვფიქრობთ, რომ როდესაც ვითარება დასტაბილურდება, მერე მოხდება ამ მაჩვენებლის ნორმალიზება. მე კითხვა ბევრი მაქვს, მაგრამ ვიცი, რომ რთულია ამ ყველაფერზე პასუხების მიღება. მგონია, რომ რაღაცა უფრო ინტერაქციულ რეჟიმში უნდა გადავიდეთ, ანუ უფრო ხშირ შეხვედრებზე და უფრო ხშირ განახლებაზე ამ ვითარებისა, იმიტომ რომ დღეს დადასტურებულად რაიმეს თქმა ამაზე მეტის არ შეიძლება და ალბათ ესეთი ტიპის სცენარებით უნდა ვიაროთ პროგნოზებისას. ბოლო კითხვა ჩემი ეხება თლიან მშპ-ს. 4 წლის განმავლობაში შეიძლება თუ არა განჭრეტადი იყოს, რომ ეს იქნება 90%-ზე მეტი ნაკლები, დღეს შეიძლება უკვე რაიმეს თქმა კორექციისა ამ მიმართულებით. აი 2%-იანიც და არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენი პროგნოზი. ისევ და ისევ მარტო, რა თქმა უნდა, ტურიზმის სექტორი არ არის, არის სხვა სექტორებიც. იგივე გზავნილების თემა, ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, საუკეთესო სურათი არ იქნება, თუმცა მე არ თვლი, რომ ძალიან კონსერვატიულები უნდა ვიყოთ იმ გაგებით, რომ რა თქმა უნდა, იტალიაში არის პრობლემა, მაგრამ საშუალოდ იმ ქვეყნებში, საიდანაც შემოდის გზავნილები, ანუ ისეთი დამოკიდებულება ვთქვათ ტურიზმზე არ არის, როგორც არის ჩვენთან. თუმცა ისევ და ისევ ეს ყველაფერი არ იქნება თანაბრად განაწილებული წლის მიხედვით, ანუ მომდევნო სამი თვე იქნება რთული და ისევ და ისევ ბოდიში გამეორებისთვის არ უნდა ჩავთვალოთ, რომ საბაზო სცენარით დანარჩენი წელი და შემდგომი პერიოდიც ასეთივე იქნება. კარგი. მე მხოლოდ დროებით ვემშვიდობები ოთარ ნადარაიას, თბილისის მთავარ ეკონომისტს და მერი ჩაჩაინძეს, თბილისის კაპიტალის მართვა დირექტორს და იმედი მაქვს, რომ ხშირად შევხვდებით, რომ განვაახლოთ ინფორმაცია, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და განუყოფელი ნაწილია იმ რთული ვითარებისა, რაც გვაქვს ამ არსებულ ვითარებში. მადლობა. დაუდებით თქვენგან ინფორმაციის განახლება.